მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე ფიც დადება და დარწმუნებულები ვართ რომ ამ ფიც ძალიან კეთილ სინისერად შეასრულებთ და იქნებით წარმატებული და მამაცი მეზღვაურები როგორც ჩვენს ქვეყანას ეკადრები დღეს არის ორმაგად მნიშვნელოვანი დღე, როგორც საზღვაო აკადემიის სტუდენტებისთვის, ასევე მთლიან საზღვაო სფეროსთვის. დღეს ფიცი დადეს პირველ კურსელებმა და კიდევ ერთხელ ულოცავ, ასევე საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოსთან და საზღვაო აკადემიასთან ერთად ჩვენ ხელი მოვაწერეთ ძალიან მნიშვნელოვან შეთანხმებას, რომლის საფუძველზეც ყველა კურსდამთავრებული უზრუნველყოფილი იქნება პროფესიული სტაჟირების გავლის დაფინანსებით და ამას ერთობლივად უზრუნველყოფთ, რომ კიდევ უფრო მეტ მეზღვაურს მიეცეს საშუალება იყოს კონკურენტუნარიანი საერთაშორისო ბაზრებზე და მაქსიმალურად წარმატებული მეზღვაურები და ამ ქვეყნის მოქალაქეები ყავდეს ჩვენ. შეიძლება ითქვას, რომ მომავალი წლისთვის არის ფართომასშტაბიანი მხარდაჭერა საზღვაო აკადემიის საჭერის მთავრობის გადაწყვეტილებით. ეს გამოიხატება იმაში, რომ ჩვენ დავაფინანსებთ საზღვაო საწვრთნელი აუზის მშენებლობას, მოწყობას, რაც მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ კვალიფიციური პრაქტიკული უნარები შეიძინონ ჩვენმა მეზღვაურებმა, მომავალმა მეზღვაურებმა. გარდა ამისა, დავაფინანსებთ სასწავლო პრაქტიკას ორივე მიმართულებით უკვე არის თანხა გათვალისწინებული მომავალი წლის ბიუჯეტში, დაახლოებით მილიონ ლარამდე არის უკვე ჩადებული, აქედან 250,000 მოხმარდება სასწავლო პრაქტიკის დაფინანსებას. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს და აჭარის მთავრობის გადაწყვეტილებით ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ აკადემიის სტუდენტებს, კადეტებს დაუფინანსოთ საერთაშორისო ნაოსნობაში პრაქტიკა. ეს ნიშნავს იმას, რომ პირველ 6 თვეს თვითონ სასწავლებელი უზრუნველყოფს საზღვაო პრაქტიკის გავლას, ხოლო შემდგომ 6 თვე, რომელიც არ იყო გათვალისწინებული სასწავლებლის კურიკულუმებში, ჩვენ საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა დაუფინანსებთ კადეტებს საერთაშორისო ნაოსნობაში პრაქტიკას, იმისათვის, რომ მათ შეძლონ ღირსეული დასაქმება მომავალში. აუცხდება ეს ყოველ პროფესიულ ღირსებას, ფიცა!